მე და ირაკლი CS:GO-ში არ ამგონი ეს ეფექტი კარგად დამთავრდეს. წავიდა ინტრო. Let's go. ისა კაუნტერი რა. რანკი გავიუქმე? გავიუქმე? მე თქვი დავიგდებ სილვერებზე მეთქი, მაგრამ ნუ უბრალოდ ვითამაშე, აქაც იქით ვისროდ, მაგრამ მაინც ეს მომწა და რა ვქნა ის? რა გავაკეთე? Master Guardian-ია ჩემი, კარგი რა. Supreme Master Fist-ს მე გადავები შენ ხო? არა უშავს მომ ეხლა მოიგებს და უეჭველი კალაშა გახდები. ა, კი, ეგრე, კალაშაზე ამარტყმენებს თავს ხო? კალაშა თუ არა, silver ერთი უეჭველი იქნება, ძმაო. მე რეტს არ თამაშობ CS:GO-ს. არ თამაშობ, ორი კვირა არ ვითამაშე სპეციალურად, რანკი გამიქმნა. გუშინ შევედი ვითამაშე, ისევე ეს მომწა, რა ვქნა? აზარია რა. ჩემ ოთახში ძალიან ცხელა, მომენტებში თუ დავსვერდი ხეზე არ შემჩნიოთ. არც კონდიციონერი არა მაქვს, პანჯერას გავაღებ და ტვინი წაიღება იტოქში, გარეთ რაღაც მუშაობენ და მაგის ხმებით. და როგორ ცხელა? ვის ეს ფრიები, ჯამოდი აქ. ჰა, ჰა, ამდი, მოდი. გაჭედა, გაჭედა, გაჭედა. შენკენი кай, ხო? ჰა, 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 ძმა, გამოყა თავი. გამოყა თავი. გიჟი ხარ, ძმაო? გიჟესი ვარ მაპში. ხო, ისე რომ შეიძლება რანკი არ გაქვს, შეიძლება კალაშებთან შეგვაგდროს ან ვარსკვლავებთან. დედო? ვარსკვლავა? ხო, მაგრამ რაღაც არ იტყობა თ კალაშებზე. გაგასმეი ეს ტვინი ეგრე. Let's start the match. ჩემი მიკროფონი მომენატრა. ხო, ირაკლამ დროებით გააკეთა თითქოს მიკროფონიო, ჩაი ერთა და მუშაობს. არა, შეიძლება იყოს, პროზა გადავრთე. Go only Diggle. Only Diggle რას ქვია? უიდა და ხოლმე გავერთე ლუკით გამომივარდა ტიპი გავერთე ჩემ და მეიყო ოკეი ფოკუსი არ და კარგო ძმაო დედა F3-ს დავაჭირე იაკლი კიდე მანამდე იქნები ნუ ბიშარა F3 ტიპს აგანებ რა უკნა საიდან დავინახე გამოყათავ ოპა ოპა ერთი აქა არი თიმო კალი ოუ, მოკუდა. აა, მაგარი ხარ. Only Diggle გიდათ ხა თქვენ? ვერა. Let's go, let's go. Only Diggle, ხო ხა ნახეთ. Diggle section-ი იქნება Slenderers-გან ახლა. Просто раунда უკნა ამ საწოდავებს. გამოხვალ აქეთ, გამოიხედები, ვიღაცა არის. Scapan suzav. Scapan, Scapan, Scapan. Lazan. Hop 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 hop. მოიტვინა, მოიტვინა, გაუვარდა. Hop hop. Okay, yes. ჩემი WhatsApp-ი იყო არ შემჩნიოთ. ესეც ჩემი WhatsApp-ია. არა, ბიჭო, მოკალ. ვაიმე, არ მოკდა 88 დავაკილი, არ და რა ვითამაშე, ბიჭო. ბიჭო. ჰოვიდა, ოფციო. აუ, აი რა, აი რა. უი, აკარი ერთი. 86 დავაკილი, რა დიგლები, რის დიგლები. რა დიგლები იყიდები ჯოვაგებს. ოკეი. არა, დანები უთხარი, ახლოში მოუსვი და მოუსვი და მე რაღაცა გადაუსვი. რატო ძმაო, ეგეთი ბან ეგეთიც არა ვარ. ბამპლეს. მე ჩესნა თვითამაშე ძმაო. შენაგავო. ირაკლას არენდო თარას დროს. ძლივს არ მოიგეთ კაცო. შენ ხარ ცუდი ადამიანი. იმასაც მაგარ დავაკელი, მაგრამ უკალ თუ დავლა მოკალ. მაგლა მაგლა მაგლა. სადა? საგოლ. დიმოლიპუტო. საგოლ, საგოლ. ოზათ ხუბეთი დავაკელი, მე დეგილის კაცი არა ვარ. გამოყავი თავი. ჰაით. ზანიჩქარე. საგოლ. ოპა. საგოლ. What is right, ბიჭო? ამათ მრთლის უარა გონი ვარ მე. ერთი მაღლაა ხომ მე უეჭველი ბიჭო არასწორი. ოჰო! რაუკენი დაბლა მოკალი ერთი. უბრალოდ რაუკენი ეს იმენ რეფლექსი ყაფა და მოკუდა. ერთი მაღლაა. დავინახე. არი ქაირაკლი, არი ქა, რა მაგრამ მოკალი ტიპი. გუაში გიმშველი. ისე მოდიან, მოდიან, მოდიან. მაღლაა უეჭველი ხო? გამარჯობა მეგობარო. როგორ ახარ? იუჰუ! სამათი ნოსკოპი დიგლით. ახლა შენ ხმა გააგონე. რამდენი ესვლი და მოსვლი ვიტო. სად იყურები რა შვები ყო? ანა. кайკეც, кайკეც.
Πάντε! Γύλα και μια μερή. Άι με. Άρα το μακρό βήχτα μας. Λοιπόν. Let's get this fire. Πάει με τσούτα τμόμ κλατζάλι για να κάτσω λίγο είχαμε μάγλα άρης τύμχη. Πάει με... Πάει με Ιρακλή. Οκ. Σαίδα. Ναι, ρα, μάγκες φάκτη. Ριάλτος γαμορθαρού, εγώ είμαι πια γατσάιτος. Άι, Ριάλτο κύριε, τα ουχτσέ ο πλησί με, νο. Κέζις κούλε με τα ουχτσέ. Μόρμε τώρα, είχε τα ενία, ωε. Ωριχ, ωριχ, μακμαϊτσό. Αχμα, να χέμα, κες ράβο, κανέ. Ουεί, ουεί! Κοίτανε πραγματικά. Ουεί, ουεί! Τρόφιση, κατσία. Οπα, οπα, κατσά. Έχα να χέμα. Πάει ένα. Ουουουουουουου, μεγό παρό. Ουουουουουου. Γαμούς, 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 γαμού, γαμού, γαμού. Σέκε σύντα, πιτζιά. Μη χτυχώρο, κάνουμε κοντάρι, χαρούκο. Είμαι βαρο κοντάρι, τουρμέ. Ηρακλής ενία. Ένα μετά, καλή. Έρα. Σαγόλ! Μπράβο, Ηρακλή. Άρακ, αϊρό. Άρακ, μέστο. Μαρτζουνι Μάρι, όρβε. Α, Μπαρσλίβι, χω έρθει γάμου, τα ουίπενι, Μαρτζουνι Μάρι, όρβε, ουρά το μάτ Ერთი პლანეტა და ერთი მარსხიდან წამოვიდა. ორი მარსიდან წამოვიდა. ო, ამა თუ ტირებ ყოფას მოგამიშიკა. ეკო. რაღა ეკო, აღარაფერი აღარ მოდის და. არა, არა, არა. არა, ღმერთო. ვაი მე მეორე აქედან. ნიტორ მეორე სხვა მესმოდა უკან. მაი ხო? არა, ის მაგარი დავაკერი. მარჯვნიდან გამოვა მანდარი. ფულია მაგარი. ნუ გადიხარ, მან კარგი პოზიცია კი ბეი. Ай, Марджуни! ПАНЦО! Парда ми гор панцо, не ми се роли. Чвени база, чвени база! Ориве! Ер, тиде рамдени да вакели, тек смет имена панзи ак, арай, весу, весу, я рухте ба. Цито, цито, цито. Маграм ак арари панзи, ме вар панзи. Чвения! Арак, айрак, айра, саму цитай кусти ерти за вакели, ме ворис бузат самети. Самартали арари. Арари, ар сад самартали. Ორ გავაგზელეს როლა რავკენი ეს. ანუ დავინახე ტიპი და შენი სახელი იყო მაგის მაგლა იმის გასტრო იყავი ზუსტად და მე მგონა შენ გესწრო და გავჩერდი. უკნიდან დაგვადგა. უი, სტაროა. მეგობარო, როგორ ახარ? მოკდა ეს, ვсё. წაიღო ტვინი იმენა. რამდენი ეს როლი? ცერტი, იო. მანდ არა მეორეც. Сама само ти скопнул. Рата мой ге, арвици, мара мой ге. Шени ра, сайдан га мой ге. Ра, змо. Ар мукуда киви ебзе ти кайгрева. Я да ет мукал. Ау, магасац то окели даже чеми кай. ტიპებს ვეს ვითავში და 40-ები აკლდებათ, 20-ები, 1-ები. პანზები ვარ, ძმაო. აი კიდი არ გამიმართლა, ბიჭო 93 დავაკელი, დებილია ეს რა, რაპინგი მაგ. 17 ანს რო ვეთამაშე, მარა იქ რა, მან დარი ერთი გახოლულია. ერთი გაყოლებაზე იქნება წინ, ეგრე, აი მან. ოუ, ჩემი კაი, თავისი გრანტები ტვინი წაიღო ტიპმა იმენა. ბანზები ვარ, ვერ დიქნი ბანზები ვარ. ჩემი თამაში არ არის CS:GO. დიდი ამბავი. მადლობა, რომ უყურეთ ამ ვიდეოს. გამოიწეს თანხი თუ ახალი ბრძანდებით და ლაიქით. ესთვის კიდევ უფრო მეტი ახალი შოუ ვიდეოს. ნახავთ, მე კიდე ნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace.